დაცვის სამსახურთან დაკავშირებით ამ ბოლო დღეებში კიდევ იყო სპეკულაციები, ხო არ არის შოუ? მე მინდა განმარტო რაზე აქ საუბარი. ქვეყანაში მიდის ინტენსიური დებატები საკონსტიტუციო ცვლილებებზე. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით იქ მიდიოდა სხვადასხვა სახის ზეწოლა ჩვენ თანამებრძოლებზე. ზოგიერთ დეპუტატს შვილი დაუჭირეს და ამის გამო გადაწყვიტა ხმის მიცემა, ზოგიერთს დაემუქრნენ და აბსოლუტურ უმეტესობამ არ გათხდა. Და მე ვფიქრეს იქნებ რამე რამენაერად მიუდგენ პრეზიდენტსაც და იყო ღია შემოთვლები არამხოლოდ პირდაპირ პარლამენტარების მეშვეობით, პირდაპირ და არამედ ასევე უცხოელი დიპლომატების მეშვეობით, რომ მოდით გავცვალოთ სახელმწიფო დაცვის სამსახურის და რეზიდენციების ასეთ საკითხები საკონსტიტუციო ცვლილებებზე ხმის მიცემაზე. ახლა კონსტიტუცია და ქვეყნის მოწყობა საქართველოს დემოკრატიის საკითხი, ეს არის თავარი საკითხები, რაზეც უნდა იდგეს საქართველოს მომავალი. პრეზიდენტები, მთავრობები, პრემიერ-მინისტრები, პარლამენტარები შეიცვლებიან, ეს უნდა დარჩეს უცვლელი. ახლა შეიძლება ვიღაცისთვის დაცვის საკითხი არის პირადი კომფორტის და პირადი პრესტიჟის საკითხი. ჩემთვის არ არსებობს არც ერთი საკითხი, რომელიც გას ჩემ პიროვნული, რომელიც შეიძლება დადგეს ქვეყნის საკითხზე უფრო მაღლა ან ქვეყნის საკითხის დონეზე. ამიტომ აქ იყო ძალიან ნათელი სიტუაცია, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ვაჭრობაში მონაწილეობას. ჩვენი პასუხი იყო, რომ ნამდვილად ამსეთი მეთოდებით კონსტიტუციას ნამდვილად ხარს ვერ დაუჭერთ. ჩვენ გვინდა დიალოგი ვაწარმოოთ, მაგრამ შეუძლიათ დაცვის სამსახურით წაიღონ, შეუძლიათ რეზიდენციებით წაიღონ, არანაირი პრობლემა არ არის. შეუძლიათ გადაადგილების საშუალებებით წაიყვანონ, მაგრამ პრინციპებს ჩვენ ბოლომდე დავიცავთ და თუ კი რაიმე კონსტიტუციაზე საკითხი ასევე შეიძლება იდგეს, ეს შეიძლება ხოლმე სხვა მოლაპარაკებებს, ხოლმე იმ საკითხს არ არის დასამარი, რა საკითხებს ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენი საკითხები იყო, რომ საშუალო და ქვედა რგოლის ადამიანების დევნა, დაბარებები, წამება, დასჯა იმისთვის, რაც არ ჩაუდენიათ შეწყდეს, და ეს ნამდვილად არ მეხება არც მე, არც უგულავას, არც მერაბიშვილს, არც მოქმედ პარლამენტარებს, არამედ ჩოულებრივ ადამიანებს, 25000 ადამიანს, რომელსაც მუდმივად იბარებენ, კითხავენ, აშინებენ და ასე შემდეგ. ეს უნდა შეწყდეს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ქვეყნის საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის საკითხი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტი იყოს იქ, სადაც არის ქუთაისში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ კონსტიტუციას დავანებოთ თავი და ამიტომ ყორომი ავწეთ მაღლა, რომ მომავალში არ იყოს სულეო მუდმივად ხელების ამოგრეხვის, შანტაჟის და ასეთი მეთოდების გამოყენების. მე მგონი ყველაფერი გასაგებია. აი ამ მთელ განტოლებაში ჩემი დაცვა და პირად კომფორტი ნამდვილად არ შედის. და როდესაც ჩვენ ამაზე ვთქვით უარი, მე თქვენს რა, იმიტომ ხსნით ახლა ამ დათვის, ხო რა ხვალი თქვენ რომ კონსტიტუციაში ზე არ გვაძლევთ ხმას, რა, აი ძალიან ძვირიჭდება. ამაზე ჩემ პასუხი კარგი, ძვირიჭდება, მით უმეტეს მოხსენით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს ავერანერ გავლენას ვერ მოახდენს ჩვენ პოლიტიკურ პოზიციას. კონსტიტუციას მებზათვარ ორშაბათ შევხდები პრემიერ-მინისტრს, კიდევ ერთხელ ცადოთ ამომწურავი საუბარი ქონდა თელეკ საკითხებზე. ქვეყანა მიდის, ქვეყანაში არის აშკარად ეკონომიკური სტაგნაცია, უამრავი ადამიანები კარგავენ სამუშაო ადგილებს, ქვეყანაში შეინიშნება პოლიტიკური კრიზისის ნიშნები. ჩვენ ეს არ შეიძლება არ გვაღელვებს, მე არ შეიძლება არ მაღელვებს, რომ 9 წელი, რასაც პირადად მე რუდუნებით, შეიძლება დაინგრეს. ამიტომ როგორც არავინ ვარ დაინტერესებული იმაში, რომ არ გართულდეს სიტუაცია და ქვეყანამ წაიწიოს წინ. ეს არის დღეს ჩემი ამოცანა. და ყველაფერი დანარჩენი პიროვნული საერთოდ არაფერს არ ნიშნავს. ამიტომ დაველოდოთ, ჩვენ ვართ ძალიან კონსტრუქციულად განწყობილები.